ყველაფერი, რასაც კი ფრანკლინი დღე შეიძლება გადაიქცება ოქროდ. მანქანა, ადამიანი, სახლი, კარი, ხე, ნებისმიერი რამ, რასაც ფრანკლინი შეიძლება გადაიქცება ოქროდ. აბა ფრანკლინით დაიწყებ. პირველი მგონი ტედი ჯობია, რომ ოქროდ გადავაქციოთ, ხო? ტედი მოდი აქ. ხო არ გადაობ. ჩვენი ტედი გადაიქცა ოქროდ. ტედი არაფერს არ გიკეთებდა და ოქროს გავყიდით მაინც. ო, ერთი იდეა მაქვს. ეს არის ფრანკლინის ახალი SRT, რომელიც ძალიან ცუდ ფერზეა და მგონი ჯობია რომ შევიხოთ, ხო? ესე არ ჯობია, მგონი? ოქროს SRT არავის არ გაქვს ნანახი. ძულო მანქანამ რა დაგვიშავა? მოდი აქ. ფრანკლინის ძველი მანქანაც ოქროს უზერსკესი მანქანაა. მოტო? მოდი აქ. და ოქროს მოტოციკლის არ გვაწყინდა. დღეს მგონი საკმაოდ გასართობით რიგი გექნება, ამიტომ დალაიქეთ ვიდეო თუ გინდათ რომ მომდენო ვიდეოში ყველაფერი ბრილიანტად გადაიქცეს. აიყვანოთ 5000 ლაიქსი და დააჭერეთ subscribe ღილაკს. ოო, ფრთხილად. არა, ერთი წამით. ვაიდე და. რატომ არის ეს მანქანა ესეთი ჩქარი, ვაიმე. ესეთი ჩქარი ესეთი ნანახი გაქვთ? ო, ვაი, უკაცრავად. ფრანკლი მგონი ამ კაცს მანქანა დაუმტრიე. შეაჩერეთ, ნება მომესით რომ შეცდომა გამოვასწორო. შეიძლება შევეხოთ თქვენს მანქანას. მართალია მანქანა ვერ გაიკეთეთ, მაგრამ ოქროსია და თუ ჩავარებ ძალიან ბევრ ფულს მოგცემენ. დღეიდან შეგვიძლია მანქანებს დავეტაკოთ ტიპებს, მანქანები დაუმტრიოთ და გაკეთების მაგვრად უბრალოდ შევეხოთ. მხოლოდ 24 საათი გქონს იმისათვის რომ გავაკეთოთ მხოლოდ და მხოლოდ სიკეთე. ძმურად არ გინდა რომ ამ სამსახურს თავი დაანებო? ჩემთვის გაფიცებ, შევეხები რა. რა მახინჯ ოქროდ გადაიქცა? ეს არის შავი ოქრო, მაგრამ რაც ყველას თავარია ჩაიბარებენ. შეეშვი ჩემო ძმო ამ სამსახურს, წადი ჩააბარე. ამ კაცს რო შევეხოთ რა მოხდება? ჩემი ძმო მოდი აქ. ოუ! დაიც არ დაგვიჭირონ ფრანკლინ ეს რაკენი. ძაღლი გადაიქცა ერთ ოქრო და კაცი რამდენ ოქროდ გადავაქციეთ? გონი ჯობია რომ ავიღოთ. ოუ! 10 მილიონი დოლარი. აზი ხარ ფრანკლინ, შეგიძლია ტიპ შეი ხო გადააქციო ოქრო და გააკეთო მილიონები. ეხა თქვენ წინას ფიქრობთ რასაც მე? თუ შეიძლება რომ ხელი ჩამოგართვათ, კი ხო? აი ეს უკვე მესმის და ამას ნახდა და არ მოველოდი. დებოდი. იმედი მოგს ამის გამო არ დაგვიჭერენ და კამერები ხო არ არის ადმე? ფრანკლინ ეს რაკენიტო, ანუ დიდი კაცი გადააქცია ბევრ ოქროდ. ხო არ გადავ ფრანკლინზე ითქმის რომ ტიპს აქვს ოქროს ხელები. ოკეი, ვინახოთ რამდენი მილიონია? 700 მილიონი დოლარი, ნულებს ვეღარ ვითვლი. 700 მილიონი დოლარი ერთი კაციდან. ვაიმე, რამდენი ადამიანია ქუჩაში? მარა ყველას ხო ვერ შევეხებით არა? რადგანაც ამდენი ფული უკვე უშ What? მოკლედ, რადგანაც ამდენი ფული უკვე ვიშოვეთ და ვართ მულტიმილიონერები და მილიარდერებიც, შეგვიძლია ახალი მანქანა ვიყიდოთ და სემიონ მოვდივარ. ოუ, 4-4-ზე რა დონატებს აკეთებს? ბიჭო, გობა, რამე იარაღების მაღაზია ხო არის? CS:GO ფასტის ისე მარაჯს გაიხედე უკან. და რეგისტრაციის დროს 1 დოლარს ჭუხდია. გაღიდგარე, ბიჭო. მოკაცრავად, ერთი კალაშა მომეცით, ერთი კარაბინი და ორი აფეპე. ერთი ეს კალაშა მომეცით რა. ეხო გეუბნებოდი შეჭემ მაგარი მაღაზია თქო. გადადი ახსარებდება რა პირველ ლინკზე, გამოიყენე ჩემ პრომოკოდი სარქუა და მიიღე 1 დოლარი CS:GO ფასტის ანგარიშ. ვაი, ეს უკვე მესმის. აი, რა დონატებს აკეთებს? აი, ეს ჯიპი უკვე ძალიან მაგარია. აუ! გაგიკეთებ ეხლავე ამ მანქანას. აჰა, შენი ოქროს ჯეკლასი და გაჩუნდი ეხლა. დაწერეთ კომენტარებში ოქროს ხელები რო ქონდეთ, დაეხმარებოდი თუ არა ადამიანებს. ეს რა კაი მანქანა აყენია გარეთ? მაგრამ ნახო ჯერ სიგნით რა უყენია. ოუ, ჩემო ძმა და მეგობარო. ხელი არ ჩაუმართვა. სიმონ, ხელი არ ჩაუმართვა. რა ვიცი, ფრანკლინ აღშეშინებული ხარ, ასე რომ ხელი არ ჩამოგართვა. საქმე იმაშია, რომ ხელს თუ ჩაუმართმევ, გამდიდრდები. რა? როგორ თუ გამდიდრდები? ოქროს გადაიქცევი და მე მაგ ოქროს მე რა თქმა უნდა ავიღებ და ფული ჩემთან წავა. მოკლედ, გარეთ რომ მაკლარენი დგას, ეგ მე მაჩუქე და აი ამ 4 მანქანას გადავაქცევ ოქროს მანქანებად. მაიჭე კაც ერთი რას ღადაო. მიდი ხა, ბატონო მაგარი ხარ, გადააქცი და შენ იყოს მაკლარენი. ეს რა მანქანაა? რაღაც კაი მანქანაა და ოქროსფერი არა წინდა. ესე ჩენი პირველი ოქროს მანქანაა, ვაიმე რა ლამაზია, აშკარად ოქროსფერები GTA 5-ის მანქანებს უხდება. ოკეი, მეორე მანქანაც, ნუ ამასაც უხდება ესე თუ ისე. ო, ზენტორნო. გადაიქცა ოქროს ზენტორნო. ხო არ გადაო, სამი ყველაზე მაგარი ოქროს სუპერკარი სემიონის გარაჟში. და ბოლოს ჯარტი ჯიპი. გადაიქცა ყველაზე მდიდრულ ჯიპად. ჰა, აბარა სიტყვი, ჩემი არ გჯეროდა. ოუ, ფრანკლინ, გიჟი ხარ, ბიჭო, შენი წყალობით მილიარდობით დოლარს უშობი. ძალიან დიდი მადლობა, წაიყვანე მაკლარენი, შენ იყოს აგარ დამანახო და შეიძლება ხოლას აგიცა, ხო? ოუ, ჩვენი ახალი მაკლარენიც საკმაოდ სიმპატიურია და ფრანკლინ, ასე თუ მოხდება ამას ოქროსფერი? აი, ეს უკვე მესმის და მგონი საკმაოდ ვაიმე, ძალიან სიმპათიური მანქანა გამოვიდა. ხო არ გადავ, ერთი ძალიან მაგარი იდეა მაქვს. მივიდეთ პოლიციის განყოფილებაში და ყველა პოლიციის მანქანა გადავაქციოთ ოქროს პოლიციის მანქანებად.
მიმართ. უი, მე რამდენი მანქანა დგას აქ. ოკეი, დავიწყოთ პირველი მანქანით. ოქროს პოლიციის ლოს სანტოსის მანქანა და დაწერეთ კომენტარებში მოგწონს თუ არა და იმედი მოგცემ ის გამო არ დაგვიჭერენ. დავყვეთ ახლა და თითოული მათგანი გადავაქციოთ ოქროს პოლიციის მანქანებად, იმიტომ რომ გვინდა რომ ქალაქი იყოს ყველაზე მიმზიდველი მთელ სოფლიოში. ამეტანი დავიღალე ყველა მანქანის ჩამოვლით. აა, ხო და ცოტა ხანი პატრულის ოქროს მანქანით ვიპატრულიროთ ქალაქში. ოქროს პოლიციის მანქანა გაატარეთ. აა, ოქროს ფორმები რო შევკეროთ პოლიციელებს, მაგრამ არა, ისინი ოქროებად გადაიქცევიან. ოე, ბიჟუტერია. გადააყენე. ეს რა არის? ვითომ ოქროს ფერი რო გაქვს? ნამდვილი ოქროსია, ბიჭო. სად არის აბა ეს სასტრაფოს განყოფილება? აუ, ტიპები რა ღარიბები არიანტო. ქალაქში სასტრაფოს მანქანები არ ყავს. ჯანდაბას სატრანსპორტო კომპანიას მივხედავ. ოქროს ავტობუსიც მესმის. გონიეს ყველაზე ლამაზი ოქროს რაღაც გამოვიდა, რასაც კი დღეს შევეხეთ. ოქროს ავტობუსი მოდის გამატარეთ. წარმოიდგინეთ თქვენს ქალაქში რო დადიოდნენ ოქროს ავტობუსები. მე კი ვიცი თბილისში რასაც უზავდნენ, ეგრევე ლომბარდში წავიდოდა, მაგრამ თქვენ რას უზავდით ეგ დაწერეთ კომენტარებში. ნუ ახლა ამ ხელ ავტობუსი მე ვერ დავალომბარდებდი, მაგრამ ნაჟოკით მივადგებოდი და ცოტა ჩამოხერხავდი რა. სულ ცოტა 1-2 კილო. აი ფრანკლინი რაზმაკაცი იქნება თუ ესეთ დროს თავის მაკაც ხელს არ მოუმართავს. ჯემი ზმაკაცი შვილი, ბიჭო. ჯიმი ხო კარგად ხარ? არ შემეხოთ არც ერთი. ჯიმი არ შემეხო. არა, შენი. ჯიმი, როგორ ხარ, ბიჭო? სად არის ბიჭო მამაშენი? ფუ შენი, ხო უთხარი ტიპს არ შემეხო თქო ესეც ოქროდ გადაიქცა თავის ველოსიპედიანად. აუ წარმოიდგინეთ ამდენი ოქრო რო გაქვთ და. მოდი ახლა მე ამ ოქროს არა ვიღებ, ჯობი არო აქ ეგდოს. ამ ავტობუსიანა და ვინმე გაჭირებულმა აიღოს. ე, მაიკლი ნახე რა მანქანები დაუთრევია. Lamborghini Aventador და ოუ, Lamborghini Diablo. გონი ჯობია რომ სიურპრიზი გავუკეთოთ. იმედი მაქვს რომ ფერზე პრეტენზია არ ექნება და არ ეგონება რომ უბრალოდ ვიღაცა მოოქროს ბრად შეღება. წარმოიდგინეთ, იმენა ოქროს მანქანებია და მაიკლ, სათხარ მაიკლ. რა кай სკამები გაქვს მაიკლ? ხوار ჯობია რომ სკამები შევცვალოთ. გონი ესე ბევრად უკეთესია და ბევრად გაუხარდება მაიკლს ესეთი სკამები. გონა სახლში. ვაი მე ნეტა ყოველ დღე ჩემთანაც ესეთი სტუმრები მოდიოდნენ. აა, ფრანკლინი ვარ კი, მაიკლი სადაა? სახლში თუ არა, კაი ჯანდაბას. მოკლედ აღარ ვიცი რა ვქნა რა. საკმაოდ საინტერესო ვიდეო გამოგვიდა, მგონი და ოქროს მანქანები საკმაოდ ლამაზია. და სხვათა შორის დღეს ძალიან ბევრი ადამიანი გავახარეთ, ამიტომ დალაიქეთ ეს ვიდეო და დააჭერეთ დაბაზეთ და subscribe ღალაკს რომ არ გამოგჩეთ. მომდენო ვიდეო და დაწერეთ კომენტარებში გინდა თუ არა ბრილიანტის მანქანების და რაღაცების ხილვან, რა გადავაქციოთ მომდენო ვიდეოში ბრილიანტად. ოუ, ბრილიანტის ქალაქი რა გასწორებს, ამიტომ 5000 ლაიქს ავიყვანოთ ეს ვიდეო უეჭველი.